აბა ეხლა ვინ იქნება ისე პროსტა არ ვიცი, მე არ ვიცახი კონკრეტულად. ჩემი ახსნა პლაკატი არის ასეული ბანერი თქვენი და გადაკრულია ჩვენ. გადაკრული ხო და არ შევეშალოთ, ჩვენ ხელი გთხოვ. არავინ არ ნუ დაეცემით რომ ესეთი რამე გადაიქცეთ. არ შეიძლება რა ეხლა ეგეთი რაღაც. შეიძლება ახეული იყო თქვენი ძმა და მე იცი რა არის? პროსტა მთლიანზე იყო გადაკრული. არ შეიძლება. კრასკაზე გვაქვს გადაკრული, კრასკით გაკრასკულზე. პლაკატზე გადაკრული. ტელევიზორზე პლაკატები წამოდი და ტელევიზორი არ გზავნა. შენ თუ მანახე პლაკატზე გადაკრული და პულვერიზატორის გაკრასკულზე იმენა ჩვენი სად არის გადაკრული? ლერმონტოვზე მთლიან ბაღში. და ჩვენ ჩამოხეულები რა თქმა უნდა მეთქი რა. აი აი მათ ხელი არ შემუშალოთ გაკრობაში რა. არავინ არ უშლის. და ჩვენ არ ვიშალოთ არავინ არ უშლის, არავინ არ უშლის. აღარ არის ალაპარაკი საერთოდ. სხვა თემას ლაპარაკობ, არავინ არ უშლის, რომ რა მოაკრავ და რაღაცა. მე ჩემი დედა მორალური უფლება არა გაქვთ ახალგაზრდა ბიჭები ხართ, რაც კადრები გავიდა იმის მერეს. ბაზარი არა, მაგაზე პრეტენზია ყველას აქვს, არა მარტო ერთმანეთს ვიცნობთ, ერთი სკოლელები, მსხვენია. ამას რა ნიშნავს? ერთი კურსელები ვართ. ეს რახან ეს მაცვია, მე სხვა ვარ ბიჭო, რამე ადამიანობაა. გაცვიათ, ჩაცმაზე არ არის, ვაფშე ყველამ უნდა გაიხადოთ რა ეგ მაინც. საერთოდ მაშინ ვაფშე თუ არ რაღაცა უნდა ბიჭო, ყველა მეხადა. მაგაზე არ არის ლაპარაკი. აი არა მოდით ყველა, წავიდეთ. მოდით.